გული არის სისხლსიმოქცევის სისტემის ცენტრალური ორგანო. Მისი კედლების რითმული შეკუმშვა უზრუნველყოფს მთელს ორგანიზმში სისხლის ცირკულაციას. Თუ გაწუხებთ მაღალი არტერიული ძნელა, ჰაერის უკმარისობა, არითმია, ჭარბი წონა, ტკივილი გულმკერდის არეში, გასაჭიროებად აუცილებლად კარდიოლოგიური სერვისი. Ჩვენ გვაქვს საშუალება ჩაგიტაროთ გულის ულტრასონოგრაფია, ელექტროკარდიოგრაფია, ლაბორატორიული კვლევა. Მოახდინოთ სწრაფი დიაგნოსტიკა და მკურნალობა ევროპული სტანდარტების შესაბამისად. Beauty Medic-ის ურევთ ჯანმრთელობას.